თქვენ გახსოვთ იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. ლაშქარიანი ყმიანი, უხლაშქრიანი ყმიანი. რა უარია მამაცა ომში განპირის მხმეჭელსა, შემდრკალსა, შეშინებულსა და სიკვდილის სამეჭველსა. კაცი ჯაბანი რითას ჯობს დიაცაქსნის ამბეჭველსა. ჯობს სახელისა მოხვეჭა ყოველსა მოსახვეჭელსა. ვერ დაიჭირავს სიკვდილსა გზა ვიწრო ვერცა კლდოვანი. მისგან ყოველი გასწორდე სუსტი და ძალგულოვანი. ბოლოდ შეყარნეს მიწამან ერთგან მოხმე და მხცოვანი. Жоп сицоцхлеса назрахса сикудили сахелован. Чо шоридан укуреб, ойсак чивэстан яр момчу, чу, чу, качу. Ана я диктер, чу киар чени дедачевец, не бито ра. Поклассе сорори сатаури. Ача. Эйгави. А, о, азева. Adre magatane qavida ekha ginda ro abaroti auva ra. Daakhloebit egreya. Ese igi, lij gupi aris uqvet parametriani gupi da isve aris engazomilebiani diferentsirebadi, anu gluvi mravalsakheoba. Kholo mis erteolovan elementze, rogorts mravalsakheobis tsertilze, gavlebuli mkhebi sirtse, anu tsqvivi sirtse. ასევე აღჭურვილი ლიბრაქეთის სტრუქტურით არის დიალგებრა. უცუნა დობერმანა და არტურა არუთიუნა.